ეს არის უნიკალური შანსი ჟურნალისტებისთვის, რომ მიიღონ პირველ რიგში მონაწილეობა წერონ სამშვიდობო პროცესებზე და გამარჯვების შემთხვევაში გაიღრმავონ საკუთარი ასე ვთქვათ მიმართულება. მე მაგალითად ცოტა ხნის წინ დავბრუნდი ლონდონიდან, სადაც ნახე ის თუ როგორ მუშაობს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტელეკომპანია BBC. ნახე როგორ მუშაობს კონფლიქტის ზონებში ომისა და მშვიდობის გაშუქების ცენტრალური ოფისი. და დაუვიწყარია, ვთქვათ, ის დღეები, რომელიც ამ ქალაქში გავატარე. ნახე ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოს ეხმარებიან სხვადასხვა მიმართულების პროექტებით. მაგალითად, Safer World-ი დაიცავი უსაფრთხო მსოფლიო. ისინი სოციალურ პროექტებს ახორციელებენ როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ისე ოკუპირებულ რეგიონებში. და ძირითადად სოციალური, ასე ვთქვათ, პრობლემების დაძლევისთვის მუშაობენ. მედია მიმართულებით მუშაობს ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. და აი ამ ინსტიტუტის მეშვეობით ჟურნალისტები იღებენ გამოცდილებას კონფლიქტებში მუშაობისას, იღებენ გამოცდილებას უსაფრთხო, ასე ვთქვათ, მათი უსაფრთხოების დასაცავად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც პრიზი გადმომეცა რუსთაველის თეატრში, ეს იყო 2014 წლის 19 დეკემბერი, ორი დღის განმავლობაში სოციალურ ქსელებთან არ ქონია, ასე ვთქვათ, შეხება და ვერ მივედი Facebook-ამდე. და როდესაც გავხსენი, ვთქვათ, ჩემი გვერდი, დამხვდა მილოცვები ცხინვალიდან და სოხუმიდან. მე მიმაჩნია, რომ ამ პრიზმა კიდევ უფრო მეტად აწია ჩემი ნდობის ხარისხი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჟურნალისტებთან. და დამანახვა ის, რომ ისინი მე მენდობიან. ისევე როგორც მე ვენდობი თავისუფალ და დამოუკიდებელ, ასე ვთქვათ, ჟურნალისტებს. იმიტომ რომ ჩემი მასალების მომზადებისას, ვთქვათ, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ბალანსი დაცული იყოს და იმ წყაროებიდანაც მქონდეს ინფორმაცია, რომლებიც სოხუმში და ცხინვალში არსებობენ. შესაბამისად, აი ამ პრიზმამ უფრო გააღრმავა ჩემი კონტაქტები ერთი, მეორე ნდობის ხარისხი გაიზარდა და მესამე, ალბათ ყველაზე უმთავრესი, ჩემი როგორც ჟურნალისტის მასალები, რეპორტაჟები გახდა უფრო მაღალი ხარისხის და ბევრად უფრო სანდო, ალბათ.